Sani mușo mosavle, romelic gzasac da da kveqana, romelic Potiomkini sopels da emsgavsa. Es umzimesi shepasebebi sakartvelostan mimartebit germanul gamotsemashi moxda. Gavleniani analitikosi tsers rom sakartvelos khelisuflebis kmedebebi saptxes uknis kveqnis dasavletisken strapvas da amtsireps utsxour investitsieps. Cartulii ținem zgâuz de ascuns, cărți piris măsăzre băsuțoate. Smartuli partea izgarda specialiste bicița opoziției tâmbăsrom statia și măcuanili. Șepese pe bicieli suple bici anti desaluri politici și săgeb diagnosia. Zasat stenili sani mușomotzape, ase pasteba sakartvelo germanule novani gamotsema Cicero statiaši. Analitikuri statiis avtori, eksperti samkhret-aghmosavlet Evropis sakitxebshi, Oliver Rolopsia. Avtori tsers rom, sakartvelos khelisuflebis kmedebebis saptxes ukmnis kveqnis dasavletisken strapvas. Eksperti kartuli otsnebis khelisuflebas utsxouri investitsiebis tsinaagmdag zomebis miigebashi amkhels da statistikasats ishvelieps. Statiaši natkvamia rom, pirdapiri utsxouri investitsiebi tsina tseltan shedarebit 2020 tslis pirval kvartalshi 42%-ით ნაკლები იყო. Საქართველოს დიდი ხნის განმავლობაში განიხილებოდა სანიმუშო მოწაფეთ პრობლემურ კავკასიის რეგიონში, მაგრამ ახლა მთავრობის ზომები საფრთხეს უქმნის ქვეყნის სწრაფვას დასავლეთის მიმართულებით. იმ ფონზე, როცა ევროკავშირის ინტერესი საქართველოს მიმართ ცივდება, რუსეთი კორონა კრიზისსა და ბელარუსზე მიპყრობილ საერთაშორისო ყურადღებას იყენებს იმისთვის, რათა ქვეყანაში გავლენა კიდევ უფრო გააფართოვოს. სანიმუშო მოწაფე იწყებს დაშლას. საქართველოს მთავრობის მიერ არასახარბიელო ზომების გამო ქვეყანა სულ უფრო და უფრო ემსგავსება Potiomkinis sopers. Uțxoeli investorebistvis da amrigat, evropisken mimavar gzas sdeba. Shemashpotebelia bolo tselebis ganmavlobashi uțxouri da adgilobrivi investorebis tsinaagmdeg samtavrobo zomebis seria, romlebis saptxes ukmnis Evropastan daakhlovebas. Miunchenis usaptxoebis konferentsiis komunikatsiebis qopili khelmtsxvanelis kritikuli shepaseba ar gahqvirobia opozitsias. Khelisuflebis oponentebi kartul otsnebas sagareo imidzis dazianebasa da dasavluri kursidan gadaqvebashi adanashauleben. Opozitsia pikrobs rom saeksperto tsrebi da magali tanamdebobis pirebi kartuli otsnebisgan dges mkholod archevnebis demokratiulad chatarebas moitkhoven. Ivanishvilis rezhimis 8 tsqlianma martvelobam gamoitsvia sakartvelos aramkholod shida sakhemtsipoebrivi strukturebis chamo შლა არამედ ასევე საქართველოს საერთაშორისო იმიჯის ჩამოშლა ამაზე მეტყველებს არაერთი კვლევა ანგარიში და განცხადება ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კომპანია შეექმნა პრობლემები ხელისუფლების მხრიდან და ბუნებრივია ეს ყველაფერი ძალიან უარყოფითად მოქმედებს ქვეყნის საინვესტიციო გარემოზეც საერთაშორისო იმიჯზეც და ზოგადად ქვეყანაში ცხოვრების დონეზეც და სწორედ ეს არის ასახული ამ სტატიაში და აი ეს დასკვნა რომ საქართველო ამიტომ რუსულ ორბიტაზე ბრუნდება და რუსულ გეზს იღებს და სხვა დასავლურისა არის აბსოლუტურად მარტივი და ლოგიკური საქართველოს ხელისუფლებამ გადაუხვია დასავლურ კურს, დასავლური ღირებულებები ფეხქვეშ გათელა, ამიტომ ისინი აკეთებენ ძალიან მკაფიო შეფასებებს იმისათვის, რომ ბოლოს და ბოლოს ეს ხელისუფლება გონს მოეგოს და ერთადერთი რაც ავალია, ეს არის ის, რომ ჩაატაროს არჩევნები სამართლიანად. Მას დღეს მთელი დასავლეთი მხოლოდ ამას თხოვს. Საინტერესოა ის, რომ ამ დასკვნას აკეთებს აბსოლუტურად დამოუკიდებელი ექსპერტი და გათვითცნობიერებული ადამიანი სამწუხაროა, რომ უკვე გერმანულ ენაზე და ფაქტობრივად მთელ ევროპის მასშტაბით ვრცელდება ინფორმაცია არა იმის თაობაზე, რომ საქართველოს წარმატება აქვს სხვადასხვა მიმართულებით, არამედ იმაზე, რომ საქართველო უკან დაიხია. Ხელისუფლების მიმართ გამკაცრებულ ტონს საექსპერტო წრეებში ქართული ოცნების საშინაო და საგარეო პოლიტიკას უკავშირებენ. დარგის სპეციალისტები დარწმუნებულები არიან, რომ საერთაშორისო პარტნიორების კრიტიკის მთავარი მიზეზი ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტისა და რეგიონული ციფრული ჰაბის ჩაშლილი პროექტებია. Გარკვეულ შემთხვევაში უკვე გვაქვს რუსეთის პირდაპირი ან არაპირდაპირი ჩარევა და ამის შედეგადაც გამოწვეული კლიმატის საინვესტიციო კლიმატის გაუარესება. ერთ-ერთი გამოვლინება ამის გახლავთ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის რბილად რო ვთქვათ მინიმუმ შეჩერების ან ჩავარდნა, ხო? შეჩერება ან ჩავარდნა. მეორე შევადარებდი ამ პროექტს გახლავთ რეგიონალური ციფრული ჰაბის პროექტი, რომლის საქართველოში განხორციელებას მინიმუმ პრობლემები უკვე შეუქმნა. კონსენსუსი გამოიკვეთა ჩვენ დასავლეთ პარტნიორებში, რაც სამწუხაროა, რომ ამ ეტაპზე საქართველო, ანუ მის ხელისუფლება ზედმეტად თავს არ იწუხებს პროდასავლური ორიენტაციით და ამ პირობებში რაიმეს მიღება არის აბსოლუტურად შეუძლებელი. ჩვენ გვესმის, რომ ხშირად ახსენებენ უკრაინას და უკვე ყველას დაავიწყდა საქართველო, რაც არის ძალიან სამწუხარო. Ne, ეს არის შედეგი ქართული ოცნების, აი ამ ძალიან არასწორი პოლიტიკის.
გავლენიანი გამოცემის მიერ საქართველოს გზასაცდენილი სანიმუშო მოწაფის სტატუსით მოხსენიებას კერძო პირის პირად მოსაზრებას უწოდებენ. მართველი გუნდი გახშირებული კრიტიკული განცხადებებისა და გაფრთხილებების მიუხედავად პარტნიორი ქვეყნების მხარდაჭერაში დარწმუნებულია. Salcheuli subiectebi, cadanțadeb, scaracheteb, es argamohata, stratmauda, oficial poziție, samitom, folos, uflevo, da, e tot misi șepa seba, tumsa, ertia, e subiectul șepa seba, meore, pacte, da, oficial poziție. Da, salul partenerilor, tan, heli suplebis, mhriden, acti ur comunicația sa, da, recomandacie bis, catualis, ineba smoit hoven, zinarm, da, kšem, hova și picrobenrom, sakartulos, mimart, sancție bis, gamo, ineba, kardaualik, neba.